You, you, you. California dreaming about you. მეგობრებო, დღე ჩვენ გადავიღებთ GTA 5-ს პიპისთან ერთად. ბარო ბრატ, პიპი როგორ ხარ? მაგრა ვარ, შენ როგორ ხარ? მეც მაგრა ვარ, პიპი რა შვები ბიჭო? ო. Look the fuck out. ეს მინდოდა რომ მაგარი სამსახური გავაძრე. ხო, რამდენი გაქვს ფული, აბა ნახე, აბა მაგარი სამსახურია. 380 დოლარი მაქვს. რა სამსახურია? როგორ სამსახურია, აბა? მაგარი 2000 დოლარს მოგცემენ ეგრევე. მაგ წამსვე თუ გააკეთებ. მაშინ წავიდეთ, აბა სადაა მითხარი? ნიშნავ ახლავე. რამსი შორეზეა ბიჭო. ხო აბა რა გონია, ფული თუ გინდა ეგრე უნდა ქნა. კაი ხო, წავიდეთ, აბა რა ვქნათ? წავიდეთ მაშინ. ეს კაცი რას აკეთებს? წამოე. წამოდი. ე. რანაირად დადიხარ, რა იყო ეს? ბავშვობაში ბალეტზე რო დავდიოდი მივეჩვენე. მოდი ბიჭო რა. რანაირად დადიხარ ე? ე. ნახე ვინ გავაძრე. So you hard, huh? ბიჭო, მოდი აქ ნახე ვინ გავაძრე. ცა ჩემი კლონერია? ჩემი კლონერია? წადი ცემე. ხო, შენი კლონია, მაგრამ რატო, როგორ, რატო უნდა ვცემო ვით დგეს, მაგრამ რას აკეთებს? რას აკეთებს აქ, რატო დგას? არ გინდა ძმა არ ცემო, მე თვითონ მივხედავ ამას. და გეხვევ, აი! კლონი მოკლეს? ხო, შენი კლონი მოკლეს, აბა ვინ მოკლეს? ე, არ მოუკლიათ. აუ. გადი რა გაიწიე? აუ. ესეც ბალეტზე დადიოდა თუ რა რანაირად ეს. კაი, წამოდი რა. მანქანას მევიტყვი. რა არის ბალეტზე იმდენი ხანი დადიოდი ფეხზე დგომა და გავიწყდა. ვინმე ხო არ იყურება, აბა? მოდი აქ ვინმე ხო არ იყურება? არა, წავედით, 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 არ ჩატეხო. დაჯე, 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 უცებ, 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 წავედით. რას აკეთებ ბიჭო? უზრდელი ეს. ჩემი რა ხდება? ეჭველი ქალი იყო ეჭველი. ქალი ბიჭო, კაი, წამოდი რა. ოუ, რა კაი როლს როის იყავს. აუ, ეწევი, ხო? აუ, ეს რა სისწრაფედ დადის, ე? რა სისწრაფე აქვს ამას? აუ, მე კიდე შესაჭრელი მაქვს თმები. აუ, რა არის რა? იცი ტარება, ბიჭო, რას ატარებ? მე არ ვიცი ხო ტარება? მე არ ვიცი ხო ტარება? აი შენ. ეხლა წადი და გააკეთე მანქანა. აი თქვენ კიდე. ე, უზრდელები. ეს კიდე კაცი სად არის? რა იყო ბიჭო, რას გაჩვენდი რა? არა, არაფერი უბრალოდ ჩავფრთი 2000 დოლარად თუ როგორ გავხსნიდი ჩემს საკუთარ სასტუმროს. ეს გეტყვი და დარეკე რა. 15 5 4 რა? 5 7 4 11 12 24. რა გჭირს ბიჭო, რანაირად ლაპარაკობ, ე, კარგად ხარ? ღმმა მეკბინა ენაზე და მეტკინა. ისა და ისა 5 7 5 7 4 12 13 75. კაი, ჰა, დავრეკოთ. დაიცა გავაჩეროთ. აქ უნდა აუ, გადმო. Hey Leah, you got my text? დავრეკოთ. I think I got it. ალო, ალო, რომელი? პოლიციიდან ხო არ ხართ ბიჭო? არა, არა, პოლიციიდან სამსახურზე გვინდა დალაპარაკება და სად იქნები, აბა? რომ მოვიდეთ. წამოდით. მანდ რაღაც მშენებლობა იქნება დაწყებული და მანდ შიგნით შემოდით და მანდ ვარ მეც, აბა. მალე. რომ პოლიცია არ დამაყენოთ თორე. კაი, აბა წამოვალ თვინე. წამო ბიჭო, იქით არიან. იქ არის. წამო ე. ოი, ბიჭო, ფრთხილად. ცოტა რას აკეთებ რას? ე. წამო შემოდი, ესენი არიან. აუ, დამარტყა მათგი ნაფეხი. ხო, აუ, ჩემი კაი. მე რო არ დავდიოდი ბალეტზე მაგის პრობლემა. შემოდი რა იყო, ხო არ გეშინდა. ზდაროვა, ზდაროვა, აბა, ეხა მითხარი თუ რა ხდება, რა არის სამუშაო. ეხა წადი და მე მოგცემ ფულს 10,000, წადი და იყიდე იარაღი და რო იყიდი იარაღს, მოგცემ ლოკაციას, წადი და მერე შენც იცი უკვე რა უნდა ქნე. ში ხო არ არის რა, აუ, რაო? იმასქენიო? რავი, რამდენს გადამიხდის? 1000 მეთქი ხომ გითხარი უკვე? შენ ჩამირიცხე ეხავე ფული, წავალ და ვიყიდი იარაღს და მერე ლოკაცია შენზეა. კაი ძმა, ჩაგიგდებ ეხლავე და მიდი იარაღი იყიდე და ლოკაცია მოვა. ეხა ფული 10,000 შენ ბალანსზე დაჯდება და რომელი იარაღიც გინდა ის იყიდე. კაი ძმა, ჯიგარი ხარ. წამო ბიჭო. წამო ე პიპი. წამოდი. ჩვენი მანქანა ხო ყავს? აი! რა ვინმე არ დარაცხს? რანაირად არ ვიხარ? ოი, ტოკიო დრიფტ. წავედით იარაღების მაღაზიაში. შენ ჩამირიცხე ეხავე ფული, წავალ და ვიყიდი იარაღს და მერე ლოკაცია შენზეა. კაი ძმა, ჩაგიგდებ ეხლავე და მიდი იარაღი იყიდე და ლოკაცია მოვა. ეხა ფული 10,000 შენ ბალანსზე დაჯდება და რომელი იარაღიც გინდა ის იყიდე. კაი ძმა, ჯიგარი ხარ. წამო ბიჭო. წამო ე პიპი. წამოდი. ჩვენი მანქანა ხო ყავს? აი! რა ვინმე არ დარაცხს? რანაირად არ ვიხარ? ოი, ტოკიო დრიფტ. წავედით იარაღების მაღაზიაში. აბა წავედით, იმ ტიპმა ჩააგდო ლოკაცია იარაღების მაღაზიის. და არასწორად მივდიოდი. რო დამინახა რომ არასწორად წავედი, ეგრევე ჩამიგდო. აი! მოვედით. კი, ეს არის იარაღების მაღაზია. 10,000 ჩარიცხული იქნება. ვახ. მე გავიყიდე იარაღი. ვიყიდეთ იარაღი, კაი იარაღი არის. ესეთი იარაღი. ვახ, გამივა. ვახ, ვახ, წავედით მალე. ვაიმე, რა მოხდა? აი. რანაირად ატარებენ, რანაირად ატარებენ რა, რა იყო ესა ე? ხო, აზე არ ვარ, აი, ტარება თუ არ იციან, რას ატარებენ რა. რა. ოპა, ლოკაცია მოვიდა და აი წავედით ლოკაციაზე. სანამ ჩვენ ლოკაციაზე მივართ და გავიწყდეთ არხის გამოწერა. რა თქმა უნდა, ვიდეოს დალაიქება და კომენტარის დატოვება თუ გავაგრძელო თუ არა მოხოდვა GTA 5-ში. დაწერეთ აი უეჭველი რა. თუ გინდათ რომ გავაგრძელო. რაღაცა მირეკავს. ალო, ალო. ალო, რომელი? ისა ვარ. ის რატო არ მიდიხართ ლოკაციაზე, ბიჭო? წადით მალე რა. რა ლოკაციაზე უნდა წავიდეთ, ის არის. ლოკაცია ეხლა ჩავაგდე და ჩვენ იმით კი არ დავდივართ რაკეტით. აუ ხო რა, წადი რა, მალე რა, ე. ხო კაი, წავალ რა, მალე რა, მალე რა. ე, წაიღე, სტოპ, ინკო. რანაირად მელაპარაკება. წადი რა, წადი რა. ო, ჩემი კაი, ეს რა ნელი მანქანაა. აუ ეს პიპი რა ჩუმად ხარ ე? ჩუმად ბიჭო, ფიქრობ თუ ახლა 2000 დოლარად სასტუმროს როგორ გავხსნი და მერე კიდე როგორ წავალ და ბანკს როგორ ვიყიდე. კაი ძმა, ის ბანკი ჩემი კაი, იმას ვერ ვიყიდი 2000 დოლარად იარაღს. აუ, რეებზე ფიქრობ ჩემ. მალე ხ წავიდეთ. ო, ახ იარაღი რატო გამოვიყიდე? უკაცრავად. გამარჯობა. უკაცრავად. ვაიმე რა ხდება, რა არის? ეს რა არის კი არა და თქვენთან დამირეკე საქმეზე რა. და აბა სად არის, ვინ არის, რა ადგილას არის, რამდენს გადაიხდით? აა, ვაიმე თქვენ ხართ. რამდენი ხანი დაგჭირდათ მოსვლაზე? მე გადავიხდი 2000 დოლარს ამაში. 2000 დოლარი. წადი და ლოკაციას ჩავაგდებ. ახლავე ვრიცხავ ფულს. კაი, კაი, წავალ ჩვენ. იარაღიც მაქვს ნაყიდი. კაი, აბა კარგად. შენ კიდე ფრთხილად იარე. აუ. ეი, პიპი. წავიდით რა, ლოკაცია ჩააგდოს. მომივიდა ძლივ, წავედით. აი, რა ხდა ე ბიჭო? ე რაღაცა პიპი ჩაჩუმებული რა ხდება? რამდენს მატარები? Man, you got off lucky. მოვედ აქ შიგნით უნდა შევიდეთ? თუ აქ ვინმე უნდა იყოს? აბა შიგნით შევიდეთ. აა კი არის სასვლელი, ალბათ აქ იქნება ვინმე. აბა ავიღოთ ხელში მაინც იარაღი და ჩუმად ვიყოთ. გამოდი ბიჭო, გამოდი! ბიჭი. აა კი ეს არის. ეს არის ვეჭველი. აი არა, მაგრამ მოვატყუე ისინი. ისეთი რა, მაგრამ მოვატყუე. დაიჯერეს. რაო, რას ლაპარაკობს ესენი, მაგრამ მოვატყუეო? მა მაგას ლაპარაკობს, აბა რას ლაპარაკობს? ყურწად გამოიწმინდ. წავედით, წავედით, წავედით. წავა, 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 წავა. ფუი, წავედით მალე. ო, დაგვინახეს. იმ ადგილას დავაწვეთ ის ტიპები რომ იყვნენ. მალე, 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 მალე. აუ. ეს ვაფშე არ მოქმედებს პოლიცია. ეხლა რატო არ წაი ეხა ვეჭველი უნდა წამოსულიყო. ვახ! ან კიდე ხალხმა ვერ გაიგოს სრული ხმარებად. ბიჭო, დამდეს რო ლაპარაკობ იმ ქალმა ჩარიცხა ფული. არა, არ ჩაურიცხია ჯერ. აუ, ხო არ მოგვატყუა ვაფშე მაგან. აუ, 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 ვეჭველი ფული არ ჩაურიცხია. აუ, დაიცვა. ტელეფონში ლოკაცია მქონდა დამახსოვრებული. ტელეფონში მქონდა ლოკაცია. ყველა ლოკაციას ვასეივებ ხოლმე, რაც იმაში ხდება. აუ, ვეჭველი კიდე მანდ იქნება, იმედია. აუ, იმენა რა, რატო იმაშვრებიან? აუ, ეს კიდე რანაირად დადის. ახ. ისედაც ამოვედით და. სადაა ქალო, დავუშვებ. საწავლო. ხო არ მოხიო არასწორი მაიმუნი. არა, კიდე აქ არის. ფული სადაა? ფული სადაა რა არ უნდა გესრო ფული მალე ჩარიცხე. მალე, მალე, მალე მეთქი ბიჭო, მალე ფული. ბიჭო იმას. რა უქენ? ნახე რა უქნა. დაარტყა და გათიშა. აი. ო ეხა იმათთან მივიდე ერთი. მაგათ იმდენი ფული ექნებათ, ავახევთ ერთგულს. ქენი ხო, მაგრამ ქენი რა ხეჩოთ გამოკეთე. აა, ძალიან მაგრა ქენი. და კიდე 2000 დოლარი და კარგი. ეხა ვეღარ გახსნი შენ იმას, სასტუმროს. არა, სასტუმროს გავსახებ და მაინც ჩემი იქნება მერე. სანახავ ძმა რა მაგარი ფიქრები გაქვს. უმაგრესი. აუ ეხა ის ტიპი სად იყო? მაგ ლოკაციას არ დამიმახსოვრებდი. კაი, დავანებოთ რა თავი მაგათ. არა, არა, საერთოდ. დაიც ვიპოვებ რა. არკვიე ლოკაცია სადაც იყო. ვიკითხე ეხა და მითხრა თუ სადაც იყო. და ეხა მე მაგ ტიპებს ვნახავ. და კარგად იცით რაც მომივა. თუ იმ 2000 არ მოგზავნებ. კაი, იმენა კიდე ვიპოვეთ. თუ თქვენ ვიცი გადაგდებათ აბა? აბა, აბა. თქვით ახლავე, აბა. You a genetic რა გადაგდება ბიჭო, გაგიშვი იქ და შენ კიდე ვერავი, აბა რა ქენი, თუ სწორად არ ქენი რა ჩემი ბრალი. ესა თუ ჩემი ბრალი რა არის ძალიან? შემდეგი ვიდეო გაგრძელება ამის დაიდება 20 ლაიქზე და 35 გამომწერზე. აბა თქვენ იცით უეჭველია აიყვანეთ და თუ ასეთი ეპიზოდების გაგრძელება გინდათ არ დაგავიწყდით კომენტარებში დაწერა რა.